შორის დიდი ხანია არ მენია 3200 მეტრი და ეხლა მინდა დავტესტო და ვირბინო 3200 მეტრი. ეხლა ვარ მასაზე +5 +6 კილო მაქვს ზედმეტი. დღეში 1 საათი მაინც უთმობდი დროს ძლეოსნობას 3200 მეტრზე სიკვდილს. ვარჯიშობდი, ვაკეთებდი სხვადასხვა ვარჯიშებს, მაგალითად 6400 მეტრს, 1500 მეტრს, 4800 მეტრს, ეგრეთ წოდებული დამარცვლა ხო, მონაკვეთების 8 ჯერ 400 მეტრს და ნახოთ აბა რამდენში ვირბენ, დავაპაუზოთ ვიდეო და მერე ნახოთ საბოლოო შედეგი 3200 მეტრიან დისტანციაზე. 3200 მეტრიან დისტანციაზე სირბილი. დრო იყო 12 და 20. ვფიქრობ, მაინც კაი შედეგია. თუ გაუთვალისწინებთ იმას, რომ ეხლა მასაზე ვარ, 6 კილო მაქვს ზედმეტი. და ასე თუ ისეა მაინც ვარჯიშობდი და ეს იყო კარგი, რომ დღეში 1 საათი მაინც ვარჯიშობდი, ვაკეთებდი ორჯერ 3200, 6 და 400 მეტრიან გარბენს, 8 ჯერ 400 მეტრს, 4 ჯერ 800 მეტრს და არ ვივიწყებდი ამავდროულად 4 ჯერ 100 მეტრიან აჩქარებას ვარჯიშის ბოლოს. სულ რაღაც 10 წუთის საქმეა და ანაერობული მეტაბოლიზმის ეფექტი ახლავს ამ ვარჯიშს და არის უნიკალური ვარჯიში, რომელიც გამოგვადგება ჩვენ, როგორც ჯანმრთელობისობრივ, ისე იმის, რომ 3200 მეტრზე გავაუმჯობესოთ დრო.